თუ საიდუმლო იყო სერმო, მას ჩვენ რად ვიცით 1000 წლის მერე? ესეც განგებას მივაწეროთ და ბეცაც მივენდოთ ჯერ დაუწერეთ. თუ კი გადავშლით ბიბლიას ერთდეს და თუ მიხვდებით იქ რა წერია გვახსოვდეს, მიზნად რა ქონდა ჩვენს ღმერთის მხოლოდ რწმენის გადამრჩენია. თუ კი ვერცხლები არჩიეს ღმერთს და ჯვრის შემქმნელიც კი გააკრეს ჯვარზე მერერა, თუ კი იუდა შეცდა მტევანის ლბება სულ ჯანმრთელ ვაზზე, ღმერთმა იმ წამს ვიაპატია და ჩვენ არ პატიობთ დღემდე არც ერთი რწმენა ცუკუღმა შემოტრია და დაგვრჩენდა ყველას მრუდი აქცენტი. ღმერთმა გვაჩუქა სამყარო წმინდა, ჩვენ ჯოჯოხეთად ვაქციეთ მალე სამყარო, სადაც არასდროს წმინდა წყალდიდობისგან მალე სულს დალევს. ღმერთმა გვაჩუქა მხოლოდ ერთი ტბა, რომელიც იყო თევზებით სავსე, ჩვენ კი არ გვეყო ცოდვა, დაგვიტყვა და ხალხი მხეცებს რომ დავემსგავსეთ. ეს ტბა ვაქციეთ დიდოკიანეთ, სადაც ზვიგენებს მივეცით ბუდე და მერე ჩვენვე მწარედ ვინანეთ, რომ დავიჩემეთ ცოდვები მრუდე. ამ დროს კი ღმერთი ძერწავდა იმ ჯვარს, რომელზეც მერე ჩვენ გავაკარით, ის კი შენდობით ჩვენ წერდა პირჯვარს, რომ მისი რწმენა არ დაგვეკარგა, თუ საიდუმლო იყო სერობა ცოდვილებს, რატომ გაგვანდეს ნეტავ? ესეც განგებას მივაწეროთ და მე კი ღმერთს ყველა თქვენგანში ვხედავ.